ახმეტის მუნიციპალიტეტმა სახალხო დღესასწაული ხადორობა 2026 აღნიშნა. პანკისის ხეობაში ღონისძიებას პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად დაესწრო. ხადორის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიაში აღევლინა პარაკლისი, მოწყობილი იყო თემატური პავილიონები, გამოიფინა თექისა და ხალხური რეწვის ნიმუშები. მეზობლებს შესაძლებლობა ჰქონდათ დაეგემოვნებინათ ტრადიციული კერძები. ღონისძიების დასასრულს ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლების მონაწილეობით კონცერტი გაიმართა. სახალხო დღესასწაულ ხადორობაზე გვստუმრობდა რეგიონს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი შალვა. ასეთ დროს სტუმრობა ასეთი მაღალი დონის თანამდებობის პირების კიდევ უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებს ამ სოფლებში განვითარების პერსპექტივას, კიდევ უფრო მეტად უსვამს ხაზს ტურიზმის პოპულარიზაციას აღნიშნული ადგილების. ძალიან მიხარიან ხალხო, აი ეს ხალხი რომ მოდის ხადორობას, ეს რამდენიმე წელია რომ ხადორი იღვიძებს. და ხადორში მოდიან, ყოველ წელს მოდიან ძალიან ბევრი ხალხი. ეხლა არ არის იმდენი ხალხი, მაგრამ ყველასი მადლობელი ვარ, ვინც აქ მოდის და ჩვენ სამშობლოს ახმაურებს და სულ ყოველთვის რო ის არის რა ჰქვია, ვიყურუებული იყო ეს ადგილი. აქ არავინ არ ცხოვრობდა. მარტო მე ვიყავი. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მაგიტო დავაწესეთ, რომ აგვეღნიშნა ხადორობა და დაგვრჩება.